ესე უნდა ვღელავდეთ ესე? ღაბა შეხები. მაგან მოგცათ ხო ეს ფოტო? ეს მაშე მოდის ახლა ღმერთმა შექმნა ადამიანი სემუელ კოლტმა ისინი გაათანაბრა. ხო, მე დრამა მიყვარდა ყოველთვის. ძალიან უინტერესო ხო არ არის არ მაგ. ხო, მე ვარ ოფიციალური ბაღბაღზე. ეს ხალი თვითონ ამბობს რომ ბოზი ვარ. ორი ღამე თელ დიღომში ისმოდა ეს მაფისებს. ბრიუსლის შეშურდებოდა ჩაკნორის საერთო. ეს ვინ მოგი? რათა ისევე ცუდი შესახედი არ ყოფილიყო, როგორ არა თავს გრძნობდა. იმაზე საინტერესოა ეს, ვიდრე მეგონა. აი რომ მკითხოთ რა ფერია ჩემი ბავშვობა, არის ეს ფერი. ეს არის ეგრეთ წოდებული ზალაში, მისაღებ ოთახს ხო არავინ არ ეძახის არასდროს, მაგრამ ზალაა ეს, ეგრე ქვია. ვართ მე და ჩემი ძმა სერვანზე, სადაც არის ჭურჭელი, რომელიც ალბათ არასდროს არ გადმოღებულა. იმიტომ რომ იყო ისეთი ანტიკვარული ოღონდ ბჭყალებში, მათ შორის მადონას სერვიზი. ხო და აქ ასვლა იყო თავისებური თავგადასავალი. ჩემი ძმა ხტებოდა იოლად და იჭერდა ხოლმე მამაჩემს. მე მეშინოდა გადმოხტომის. სიმაღლეში შე არ მქონია, მაგრამ გადმოხტომის ყოველთვის მეშინოდა. სითამამე პრინციპში პირველი ნაბიჯები სითამამეში მინდოდა რომ გადამედგა აი ამ ეგრეთ წოდებული სერვანდიდან. მაგრამ ეგ სითამამე მაინც ვერ ვისწავლე. რატომღაც გგონია რომ დღემდე აი ამ აღარ შემიხედავს დიდი ხანია, მაგრამ გონია რომ ზუსტად იმავე განლაგებით არის ეს ჭურჭელი. სერვანჩი. ხო. ამავე სერვანჩი ინახებოდა და ალბათ ახლაც მამაჩემის ალკოჰოლის კოლექცია. მამაჩემი არის ექიმი. ხო და იყო დრო როცა ექიმებს გასამრჯელოს ნაცვლად ჩუქნიდნენ სასმელს, რა თქმა უნდა. განსაკუთრებით უახლობელი იყო ადამიანი. ხო და ხელუხლებლად დიდო, იმიტომ რომ მამაჩემს ახლა სმამაინ და მაინც არასდროს არ უყარდა და გაძეძგილი იყო იქაურობა სასმელი. ერთი უნდა მივაკითხო, რა ხდება. ხო, შევეცდები რომ არ გადმომცვიდეს ცრემლები. ეს არის დედაჩემი ზარდახშა. საოცარი ხმა ქონდა ამ დარდახშას. არ ვიცი ისე მუშაობს თუ არ. თუ მუშაობს, არ მუშაობს. აქ რო დაჭერდი, ჩერდებოდა. ხო, ამ ზარდახშას ხშირად ხსნიდი ხოლმე. იმიტომ რომ ქონდა ჩემთვის საოცარი მუსიკა. რომ მკითხოთ რომ რა არის ჩემი ბავშვობის საუნდტრეკი, არის აი ეს მუსიკა. ნაწარმოები იყო და ცნობილი ნაწარმოები, მაგრამ არც კი მიცდია რომ ეპოვა, იმიტომ რომ ხო, რაღაც ხელოვნური გამოვიდოდა სხვაგან, არის YouTube-ზე მოსმენა, იმიტომ რომ აი ამ ზარდახშას ქონდა ჩემთვის განსაკუთრებული ჟღერადობა. განლაგებაც კი მახსოვს რა ეწყო ხოლმე ამ ზარდახშაში. იდო დედაჩემის საძინებლის კომოდზე. სწორედ მე მქონდა ბავშვობა შიში, რომ მშობლები სადღაც რომ მიდიოდნენ, არ დაბრუნდებოდნენ. და აი ამ საძინებლის ფანჯრიდან ვიყურებოდი ხოლმე ავტობუსის და სამარშრუტო ტაქსის გაჩერებასთან და ველოდი აი ნაცრისფერ ვაზის უბანში რომ მოვიდოდა სამარშრუტო, ვინ ჩამოვიდოდა და რო ხედავდი რომ არ ჩამოვიდა, ხალხი დედაჩე. ძალიან ნერვიულობდი. თუ წვიმიანი ამინდი იყო განსაკუთრებით. 69 ნომერი სამარშრუტო დადიოდა მაშინ ვარკეთილიდან ვაისუბან. ხო და აი თუ რაღაც მოლოდინი არსებობს, რაღაცა ძალიან გულწრფელად რო ელოდები. აი ხარ როგორ ელოდებიან, არ ვიცი. ბანკისგან მესიჯს რო ხელფასი ჩაირიცხა. ან უნივერსიტეტისგან პასუხს რო თქვენ მიგიღეთ არის სადმე ჰარვარდში.
ბევრად უფრო ამაღელვებელი იყო ხოლმე ის მოლოდინი და შიშით ახსავსე, რაც ყველაზე რთული. და აი ამ დროს უსმენდი ხოლმე ამ მუსიკას და ხანდახან ცრემლებადაც ვიღურებოდი. მე გააჩერებდა ტარიელას სამარშრუტო მწვანე და გამოჩდებოდა დედა ჩემი. და უსაზღვრო იყო ჩემი სიხარული მაშინ. ეს არის სადმე ხელოსანი, ვინც გააკეთებს ამას. ეს ვინ მოგდა? აი ეს მაისური სხვათაშორის სახეს დავფარავთ შეიძლება. ეს არის ჩვენი გუნდის მაისური. მაშინ თამაშობდი თბილისის დინამოში, მოდ რასადროდის ის თბილისის დინამოში. ხო, მე ვარ ოფიციალური ბაღბაღდევი. მინია ლამაზია მაშინაც და ახლაც. ისევე როგორც ყოველთვის. ეს არის გადაღებული თაბუკაშვილის ქუჩაზე. ამ ფოტოზე თუ სწორად მახსოვს, შემომჩივის, რომ კატამ დაფხაჭნა. ხო? ვარ გითხრათ ეგეთი რა. მაგან მოგცათ ხო ეს ფოტო? ველოდებით ხინკალს. და იმდენად დიდია ჩემი მოლოდინი ხინკლისა. გაბარიტებიდან გამომდინარე ალბათ მიხვდება. მაყურებელი და მსმენელი. რომ ესე აი ცალკბად ვცდილობ რომ დავამშვიდო რომ არაფერი ხე კატამ. ვაა. ხომ არ ძალიან გულწრფელია ნინია ამ ფოტოშიც და ნო, ეგეთი გამოხედვა აღარა აქვს ხოლმე. ო. აი არ ვიცი ხან დამიჯერებ თუ არ დამიჯერებ. მე მინდა რომ დამიჯეროთ. მე ზუსტად მახსოვს. 100-დან 100%-ით მახსოვს აი ის შეგრძნება რაც მაქვს აი ამ ფოტოს გადაღების მომენტში. იმიტომ რომ ეს არის განცდების, პასუხისმგებლობის, იმედების, უძლეველობის და რემედიოსის სურნელის ერთობლიობა. მე არ ვარ ძლიერი ადამიანი, მეტის ფშიშარა ადამიანი ვარ, მაგრამ ყველა ჩემი სისუსტე რაც მაქვს და მაქვს უამრავი სისუსტე, მათ შორის შიში. რაღაცნაირად კარგავს ძალას, როცა საქმე ეხება რემედიოს. რაღაცის შეეშინდა და ჩამეხუტა, მომეკრო. აი ეხაც მოიწევს. ეს იცი ვინ არის? გინდა? რა გინდა? ეს იცი? მამა. ბატონო. აგინდა? აგინდა? აი ამ მომენტში მახსოვს რომ შეეშინდა რაღაცის და მომეკრო და მივხვდი რომ თავის დამცველად მიმიღო რომ მე ვარ ის ვინც პროტექცია უნდა გაუწიოს. რა იყო რემედიოს? რა? მე და სტივენი. სტივენი რომ მოიყვანა ნინიამ. ვიყავი სასტიკი წინა აღმდეგი. სუსტად ერთ დღეში გავხდი მონა ამ კატის. ხანდახან გონია რომ ისეთი ერთადერთი თუ არა ერთ-ერთი თითზე ჩამოსათვლელი თაგანია, ვისაც უსიტყვოდ ესმის ჩემი. სტივენის გამო თავი დავანებე მოწევას ერთი წლით. დაიკარგა და 3 დღე იყო დაკარგული. ოფიციალური გლოვა იყო ოჯახში გამოცხადებული და მახსოვს დიღომში ცხოვრობდით მაშინ და ესე მორიგეობდით მეგობრები და დავდიოდით და ვეძებდით. და ღამე წესით კატარო დაიკარგება, უნდა ეძებო მაშინ როცა ხმაური არ არის. გამთენიისას უფრო სწორად მანქანები მიმცხრალია და მაშინ უფრო უსაფრთხოდ გრძნობს თავს. უნდა იარო
საჭმელი აჩხარუნო და ეძახო ისე როგორც მიმართავდი ხოლმე. და მახსოვს რომ ორი ღამე მთელ დიღომში ისმოდა ეს ხმა ფისო ფისო ფისო. ნუ თქვი რომ თუ სტივენი გამოჩდება, დაბრუნდება, ზუსტად ერთი წელი არც ერთ დღეს სიგარეტს არ მოწევ, არათუ ერთ ნაფასსაც არ დავარტყამ მეთქი. დაბრუნდა გამთენი ისა 7-4 წუთზე. და მაგ დროს ვეწეოდი. და მახსოვს რომ დავინახე თუ არა ეგრევე გადავაგდე სიგარეტი და მომდევნო 4 აპრილს დილის 7-4 წუთზე მოწიე. სტივენი რემედიოსის ერთგული მეგობარიც არის, იმიტომ რომ საკმარისია რომ სადმე წამოიტიროს, სტივენი არის მომენტალურად გვერდით და კნავის. დაიძინებს, გვერდით მიუწვება და იძინებს. მე მგონი რომ სტივენი და ნაზიც და ბაზიც სამი კატა ყავს ძალიან დიდ როლს ითამაშებენ იმაში რომ რემედიოს კი არა თამაშობენ იმაში რომ რემედიოსი არის მოსიყვარულე ადამიანი. იმიტომ რომ ბავშვობიდანვე ეჩვება ასე ვთქვათ ცხოველების სიყვარულს და მათზე ზრუნვას და მე მგონი რომ ადამიანს რო უყვარს ცხოველი მიუხედავად იმისა რომ ყველა ჰოლივუდურ ფილმში ბოროტ მოქმედ პერსონაჟებს კატა ყავთ ეგრეც არ არის. ხო, სწავლობს რაღაცებს გასწავლიან. მე ბევრი რაღაც მასწავლა მათ შორის. მოთმინებაც, ზრუნვაც. პირველი შვილია სტივენი. ხო, აი მარჯვნივ გავარ შევარაძის დროინდელ პოლიციის ჩინოვნიკს. აი ცხელძახში ვიქნებოდი, ქათამაძე რო არის, აი ის ვიქნებოდი. ღაბავს შეხები. თმას, აი თმა, ჯერ თმა როგორ ეწოდება ამას. მაგრამ მე მგონია რომ მაშინ უფრო ლაღი ადამიანი ვიყავი. ანუ ასაკთან ერთად ხომ აქ სილაღეს კარგავ. აი ბავშვობაში რა სილაღეც მქონდა და გულწრფელობა. იმას ხომ ნელ-ნელა კარგავ მეც თქვენც ყველანი და მინდა ხოლმე რომ დავბრუნდე რაღაცნაირად. აი რემედიოსიკენ ვსწავლობ მაგ იმას. სილაღეს და გულწრფელობას. ოდესმე შევხვდებით ერთმანეთს, გადავეკვეთებით. ხო, მე ჭამა მიყვარდა ყოველთვის და ახლაც მიყვარს. უბრალოდ ეხლა ჭამდა აღარ ვიმატებ. აი ამ პერიოდში მახსოვს რომ შემეძლო საღამოს, კი არა ღამე მათ შორის მეჭამა ორი პური. მთლიანად სხვა ყველაფერს რო თავი დავანებოთ. მაგრამ ჯიგრულად ვიყავი, მისწორდებოდა, ჩავრთავდი რამე კარგ ფილმს და უბერავდი სანამ შემეძლო. თუ მეტყობოდა კიდეც. მერე მივხვდი რომ განა რაღაც უბრალოდ ჯამრთელობა ზონარების შეკრა მიჭირდა. წინდების ჩაცმაც მიჭირდა. გორაობდი ხოლმე ტახტზე. და ამან და ნინიამ ამაგდონამუსე. გადავწყვიტე რომ დიეტაზე შევიმჯდარიყავი. დავიკელი 50 კილო. რომ ხო, ორი სხვადასხვა ადამიანი არის აი ამ ფოტოზე. მე ძველი დათო უფრო მომწონს შინაარსობრივად. სარკეში ვერც ერთი და ვერც მეორე დიდი ვერაფერი. ეს ფოტო კაი გამოვიდა ელენე კანდაძის გადაღებული. დათო კლუბის დახმარებას. დათო ჩოკის სტუდიაში 20 წელი. როგორ ჟორდანი არის? როგორ სიმჭერი. ჰომსკი. 20 წელი. დავანზია. როგორ ჟორდანი არის? ხო. ეს ამ ამ ვიდეო მოიარა ინტერნეტ. მართლა სასწილო მომენტია. მან აქ ამ ყველაფრის ხიბლი ის არის რომ ძალიან ისეთი ბუნებრივი და გულწრფელია, იმიტომ რომ ჭუმბურას რომელსაც გულწრფელად ჟღეროდა რომ ეს არის ნუე ჟორდანია. ხურად ხება. სორი პასუხი. ჩაიაროს, იმიტომ რომ მე ზეპირად მახსოვს. ან ჩინი.
ფსევდონიმი შედგენილი იყო ინიციალების მიხედვით. ეს იყო საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის პირველი საგარეო საქმეთა მინისტრი, შემდგომში 12 წლის მანძილზე დამოუკიდებელი საქართველოს ელჩი საფრანგეთში. მას ერქვა აკაკი ჩხენკელი. ფსევდონიმით ანჩინი, 3-6 წააგეს. ხო და როგულთფელ ეს არის თუ წაგება უნდა იყოს, უნდა თუ წაგება არსებობს, უნდა იყოს ეს წაგება. იმიტომ რომ ახსოვს რომ ისტერიული სიცილი აგვითქვა ჩვენს ყველას დამარცხებულებს, შერცხვენილებს, დარბას. მაგრამ გულწრფელი იყო, იმიტომ რომ ჭუმბურას მართლა უნდა და დახმარება და ეგრე ახსოვდა. განგებ არ გაუგეთებია, ესე მოხდა და კარგია რომ ეგრე მოხდა. იმიტომ რომ აი ამ თამაშის მოგება არაფერს არ შეცვლიდა და სამაგიეროდ დარჩა კარგი ეპიზოდი, რომელიც ხალხს ახალისებს დღემდე. ხალხის გახალისება კიდე ძალიან კეთილშობილი საქმეა. მივესალმები ყველგან და ყოველთვის და როცა შემიძლია ამას ვაკეთებ. ღმერთმა შექმნა ადამიანი. სემუელ კოლტმა ისინი გაათანაბრა, ხო? ხო, ეს ვიყიდე სტუდენტობისას. ერთ მაღაზიაში უნდა მეყიდა ჩემი ძმისშვილისთვის. სათამაშო და აღმოჩნდა, რომ ვერ ვძლიე იმ სიყვარულს, რომელიც მქონდა იარაღის მიმართ, ოღონდ პლატონურ სიყვარულს. მე მიყვარდა მერევოლვერეები. ფილმებშიც, წიგნებშიც. ალბათ მიყვარდა, იმიტომ რომ ვინც მე ვერ ვიქნებოდი ვერასდროს ცხოვრებაში, რაღაცნაირად შურდა მათ. ნამდვილი იარაღი არ მქონია არასდროს, მაგრამ მქონდა ბევრი ბუტაფორია. მათ შორის ნაღდის ანალოგები, გაზის, პნევმატური. მე გადავწყვიტე, რომ უნდა გავაჩუქო, იმიტომ რომ ისაც არ არის შენი, შინა არსობრივად. მოკლედ, რაც ხარის უნდა იყო და იარაღი არ ვარ მე. მარა ვიზუალურად საინტერესო ატრიბუტია ჩემს. ორი ცალი მაგ კიდე. ჰო, ეს კაცი ჩემი ცხოვრების ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია. ეს არის იმავე კაფეში გადაღებული, სადაც მე და ნინია ვიყავით. მე და ნინია მოდივარ ძალიან დიდი ხანია. აი ეგ მომენტიც მახსოვს, როცა პირველად დავინახე. თესეუში. ნინიასგან ცხოვრებაში ყველაზე მეტი მისწავლია საბოლოო ჯამში. და აი ეს ასანთის კოლობიც იქვე იყიდებოდა, ესეთი ფოტოიანი ასანთები. მაჩუკა ნინიამ მაგ დღეს. იმიტომ რომ ჩემი სიყვარული მარკესისადმი განუზომელი იყო ყოველთვის და დღემდე ესია. აი თაროზე განახევთ კოლექცია მაქვს ბევრ სხვადასხვა ენაზე მარკესის სხვადასხვა სერბულადაც კი მაქვს. მაგრამ აქ ჩემს ბევრად უფრო საინტერესო არა კოლოფი, ეგეთი ბევრი მაქვს. აი ეს ბეჭედი, რომელიც ასევე ნინია მაჩუკა, მეორე საჩუქარი იყო დაბადების დღეს. მაგრამ ეხა სხვა ბეჭედი მიკეთია, იმიტომ რომ ერთხელ ჩხუბისას მახსოვს მომაძრო და გადააგდო. და მეც ნერვებზე ვიყავი, ისიც ნერვებზე იყო და ესეთი სიამაყემ თუ ქედმაღლობამ არ მომცა იმის საშუალება, რომ მივსულიყავი და მომეძებნა სადგდია ის ბეჭედი, რომელიც ჩემთვის ძალიან ძვირფასი იყო. მერე მივედი, საათის მერე, მაგრამ აღარ ვიპოვე რატომღაც. და მერე ვიყიდე ჩემით და გადავწყვიტე, რომ ეს იმის სამართალ მემკვიდრეა. ის და მის სახლთან რო ვიყავი, მექსიკაში ცხოვრობდა ბოლო 45 წელი მე მგონი და იქვე გარდაიცვალა. და სიკვდილამდე ერთი წლით ადრე, როცა უკვე აი გონებაც აღარ უჭირდა და ფიზიკურად ხო იყო დაძაბუნებული და იყო მოფამფალებული თუ მოტეხილი, დაბადების დღე მიულოცეს ჟურნალისტებმა. მივიდნენ სახლთან. და ესეთი კადრი მაქვს ნანახი, მარკესი გამოდის, აი უკვე ძალიან მოხრილია, ეტყობა რომ ჰაჰა და დიდხანს ვეღარ იქნება. და მაინც ეს მარკესი აქვს ესეთი მოთხრობა მარია დუშპრაზერეში. გაქვს წაკითხული? კაი მოთხრობაა მოკლედ.
მარია დუშპრაზერეში არის ბებერ ბოზზე. მეძავს არ ვამბობ სპეციალურად, იმიტომ რომ ეს ხალი თვითონ ამბობს, რომ ბოზი ვარ. და იქ აქ ესეთი ეპიზოდი, რომ მარია დუშპრაზერეშმა როცა კარზე გაიგო, კარზე კაკუნი გაიგო, თავში ჩაირჭო ყვავილი თმაში. რათა ისევე ცუდი შესახედი არ ყოფილიყო, როგორადაც თავს გრძნობდა. აი ესეთი ფრაზა აქვს მარკეს. და როცა დავინახე, რომ აი ამ პიჯაკში ჰქონდა ჩარჭობილი ყვავილი, მივხვდი, რომ აი ამ კაცმაც ეს ზუსტად ამიტომ გააკეთა და მალევე გარდაიცვალა მერე. და მექსიკაში ყოფნისას რატომღაც, ნუ არ არსებობს საფლავი, იმიტომ რომ ნეშტია, მოკლედ კრემაცია ჩაუტარდა. რატომღაც ვკითხე ტაქსის მძღოლს, მე ანაკორძაია, დათო ტურაშვილი, ნინია და ნინო კიკნაძე ვისხედით აი ამ ტაქსიში. და რატომღაც ვკითხე მძღოლს, რომ შემთხვევით ხო არ იცით მარკესის სახლი სად იყო მეთქი და როგორ არ ვიციო. რატომღაც გადაწყვიტე, რომ აი როგორც ორი დიპლომის თემა დაახლოებით ისეთ რაღაცას ამბობდა ეს კაცი. მაგრამ აღმოჩნდა, რომ ეს ტიპი მუშაობდა ტელევიზიაში და ეს სცენარებს წერდა მაშინ ტელევიზიის სატელევიზიო ფილმებისთვის და ორჯერ მომიწიაო, რომ სახლში მიმეყვანაო. და მაინც არ მეჯერა, როცა მივყავდით იმ გზას, მითხრა 10 წუთის გზაო. და რო გააჩერა და მითხრა რო აგერ არიო და შევხედე და დავინახე აი ზუსტად ის ღობე თუ ჭიშკარი სადაც იდგა და თან ცეკვას ცდილობდა ამ ჟურნალისტების თვალწინ ბებერი მარკესი, მივხვდი რომ აი ლიტერატურას აქ განუსაზღვრელი ძალა და აი როგორ წეგანწვი ცხოვრება საბოლოო ჯამში არ ვიცი რამდენად პათეტიკური იქნება რასაც ვიტყვი, მაგრამ წარმოდგენა არ გვაქვს ხვალ სად მიგვიყვანს და ვის შეგვახვედრებს და რა სიტუაციაში აღმოგვაჩნდა. აი ისევე როგორც ახლა თქვენ გააკეთეთ.